მოგესალმებით. მე გახლავართ გიორგი ბუნდოვანი, პოეტი, მულტიმედია არტისტი. ეს გახლავთ მულტიმედია არტ ჯგუფის სტიგმატი, რომელიც მე და ჩემმა კოლეგამ, ასევე არტისტმა მიხეილ გისტმა ჩამოვაყალიბეთ 2006 წელს. ეს არის ჯგუფი, რომელიც აკეთებს ძირითადად დაბალი რეზოლუციის მინი არტ ფილმებს და ჩვენ ვცდილობთ, ასე ვთქვათ, შემოვიტანოთ ჩვენი ლეპტა ამ სფეროში და დავნერგოთ ეგრეთ წოდებული კინოპოეზია, ფილმ პოეტრი. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი ჯგუფის თითქმის ყველა წევრი პოეტი გახლავთ ჩემის ჩათვლით, ჩვენ ვაკეთებთ მინი პოეტურ კინოს და ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ ეს ინიციატივა კინოს ამ ჟანრში ჩვენი დანერგილია, შეიძლება ასე ითქვას. დღეს ჩვენი ჯგუფის შემადგენლობას სამწუხაროდ აკლია ბატონი მიხეილ გისტი საპატიო მიზეზის გამო. სანამ საუბარს ზოგადად გავაგრძელებდე ჯგუფზე, თავიდან აუცილებლად უნდა დავზინო ფაქტი ერთი, რომ დღეს ამ ჯგუფის წარმდგენი უნდა ყოფილიყო ბატონი გიორგი კეკელიძე, ლიტერატურული პორტალის ლიბგეს დამფუძნებელი, ელექტრონული ბიბლიოთეკა ლიბგეს დამფუძნებელი. გამომდინარე იქიდან, რომ მულტიმედია არ ჯგუფ სტიგმაცა და ლიბჯეს შორის სულ ახლახანს დაიდო შეთანხმება და ლიტერატურული პორტალი ლიბჯე იღებს პრომოუშენის შეფობას ჩვენ ჯგუფზე და გახდა, ასე ვთქვათ, მულტიმედია არ ჯგუფ სტიგმატის პრომოუტერი. უბრალოდ ბატონი გიორგი დღეს თბილისში არ არის და მინდა აქვე ვთქვა, რომ უკვე სამი ღონისძიება ჩატარდა ლიბჯეს ეგიდით. 2010 წელს ბატონმა გიორგიმ და პორტალმა ლიბჯემ სტიგმაც მოუწყო ორი ღონისძიება როკ კლუბში, ანუ იყო ჩვენი ფილმების ჩვენება და ცოცხალი პერფორმანსი, რომელსაც სახელი ერქვა მონუმენტური ფეტიში, და მანამდე საერთო არტისტულ ვორკშოპში სიტყვები, words, რომელიც ჩატარდა ლიტერატურის მუზეუმში, ასევე იყო სტიგმატი წარდგენილი თავისი ფილმებით. შეთანხმებიდან გამომდინარე, სტიგმატის ყველა ღონისძიების ანონსი და პიარი გაკეთდება ხოლმე ლიბჯეს ეგიდით და ყოველთვის ჩვენს ღონისძიებებს გახსნის ხოლმე ბატონი გიორგი კეკელიძე, ნუ ვიმეორებ, დღეს საპატიო მიზეზის გამო აქ ვერ იმყოფება. 2010 წელს ჯგუფი მონაწილეობდა არტისტერიუმ, მესამე არტისტერიუმში, რომელიც თბილისში ჩატარდა, საერთაშორისო ხელოვნების ფესტივალზე და ჩვენი 14 ფილმი ტრიალებდა ამ ფესტივალზე და ფესტივალის კატალოგში ორი გვერდიც დაეთმო ამ ჯგუფს. მინდა გითხრათ, რომ 2006 წელს მე და ჩემმა კოლეგამ მიხეილ გისტმა მაშინ სხვა შემადგენლობით და სხვა არტისტებით დავიწყეთ სრულიად კუსტარულად ფილმების გადაღება და ეს ხდებოდა მობილური ტელეფონით და მონტაჟიც კი ხდებოდა მობილურ ტელეფონში და აი ამ პირობებში, კუსტარული გადაღების პირობებში შეიქმნა 22 მინი ფილმი, რომელიც შემდეგ 4 წლის განმავლობაში ფაქტიურად იდო თაროზე, რადგან ტექნიკის უქონლობის და ტექნიკური გარკვეული ცოდნის არარსებობის გამო ჩვენ ვერ ვახდენდით ამ ფილმების დიდ ეკრანზე გადატანას და პრეზენტირებას. შემდეგ ფაქტიურად ჯგუფი დაიშალა და 2010 წლის დასაწყისში მე და მიხეილ გისტმა მოახდინეთ ამ ჯგუფის რეანიმირება, ასე ვთქვათ, და ვუწოდეთ სახელი სტიგმატიც. ეხლა ხშირად გვეკითხებიან, რატომ სტიგმატი ეს სახელი. ნუ სტიგმატი, რასაც ნიშნავს, ყველას მოგეხსენებათ და ასე ვთქვათ, ეს ფილმები არის როგორც ერთგვარი თითქოს და გამონაყარი ჩვენ სხეულზე, ანუ არტისტების სხეულზე, შიგნიდან მანიფესტირებული ემოციებისა და განწყობების, რომლებსაც ჩვენ გარეთ ვუშვებთ აი ამ ფილმებში და ეხლა ავხსნი ეს რას გულისხმობს. ეს ჯგუფი არის აბსოლუტურად სპონტანური ჯგუფი და თლიანად მუშაობს იმპროვიზაციაზე. ანუ ჩვენ არ გაგვაჩნია არანაირი წინასწარ დაწერილი სცენარი. გავდივართ სპონტანურად არჩეულ გადასაღებ მოედანზე, ბჭყალებში, ასე ვთქვათ, ადგილზე, სადაც ხდება გადაღება და გამომდინარე ადგილ მდებარეობიდან, ბუნებრივი ლანდშაფტიდან თუ იმ ურბანული გარემოდან, სადაც ვიმყოფებით, აი აქედან გამომდინარე ხდება იმპროვიზირება არტისტების მიერ
ჩაწერა ამ გარემოში და შესაბამისად აი ეს არტ ქმედებები, რასაც მე არტისტები ანხორციელებენ. Რა თქმა უნდა, მე ვარ რეჟისორიც ამ შემთხვევაში, ოპერატორიც, ასე ვთქვათ, მონტაჟსაც მე ვაკეთებ და სახელის შერქმევაც კი ხდება ბოლოს, როდესაც ფილმი გამზადდება, უკვე გამომდინარე ამ განწყობების, რაც იქ დაგროვდება გადასაღებ მოედანზე და აღიბეჭდება ფირზე, ამ განწყობების ერთობლიობიდან გამომდინარე ვარქმევ მე სახელს. ჯგუფმა უკვე გადაიღო 40 ფილმი. Ზუსტად გუშინ დასრულდა 41 ფილმზე მუშაობა, სრულიად ახალი ფილმი გუშინ დასრულდა და ჩვენ უკვე გვქონდა თბილისში სხვადასხვა კულტურულ და არტ სივრცეებში უკვე 14 ჩვენება პრეზენტაცია, მათ შორის როგორც უკვე დავასახელე, როკ კლუბში 2000 წელს ორი ჩვენება იყო. კავკასიურ სახლში გამართა შარშან ასევე ჩვენება. გამართა ნიუ არტ კაფეში, ქალბატონ რუსიკო ოათთან და სხვა ადგილებში და ბოლო ჩვენება, რომელიც გამართა ამათვის 9 რიცხვში, ეს გახლდათ საჯარო ბიბლიოთეკაში, რაც უკვე ოფიციალურად დაანონსირდა და საზოგადოებას მიეწოდა ლიბჯეს მხრიდან და ბატონმა გიორგიმ გახსნა ეს ღონისძიება. იქ იყო ნაჩვენების სტიგმატის უახლესი 4 ფილმი, პრემიერა იყო 4 ფილმის და რამოდენიმე ძველი ფილმიც. Და უნდა აღვნიშნო, რომ რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის, არაერთგვაროვანი რეაქცია იყო მაყურებლების მხრიდან, რადგან ჩვენი ფილმები ეს არ არის, ასე ვთქვათ, გათვლილი რაღაც კონკრეტულ მაყურებელზე, ეს არ არის გათვლილი არც მასაზე, ანუ რეაქცია ამ ფილმებიდან გამომდინარე მაყურებელში შეიძლება იყოს ყველანაირი, დაწყებული რაღაც მცირე შეიძლება შოკიდან, დამთავრებული აღფრთოვანებით, ან უარყოფით, ან იგნორირებით და გამოთქმული შთაბეჭდილებებიდან, რაც მე მახსენდება, ყოფილა შემთხვევები, როდესაც ხალხი იძახდა, რომ ერთგვარ ფსიქოთერაპიულ ეფექტსაც კი ატარებს ეს ფილმები ზოგიერთი მაყურებლისათვის. ჩვენი ქრონომეტრაჟი მერყეობს 5 წუთიდან 20 წუთამდე, აი ამ ვადაში ვეტევით ხოლმე და კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ფაქტიურად გამომდინარე იქიდან, რომ სულ იმპროვიზაცია და არანაირი წინასწარ დადგმული როლი და ქმედება არ არსებობს. იცით რა ხდება? მასალა, რომელიც ხდება მასალის გადაღება გადასაღებ მოედანზე, თავისთავად უკვე მასალა, თითქმის უკვე ფილმია და ამიტომ მონტაჟის დროს ამოსაგდები კადრებიდან და ამოსაჭრელი ძალიან ცოტაა, რადგან არ არის წინასწარ დაწერილი სცენარი. როდესაც არის წინასწარ დაწერილი სცენარი ჩვეულებრივ კინოში, რა თქმა უნდა, ხდება აშერ, შეიძლება თითო დუბლის გადაღება და არჩევა და ასე შემდეგ. ჩვენთან ეს არ არის და ყველანაირი სტანდარტული მიდგომა, რასაც კინემატოგრაფიაში იყენებენ, ამ შემთხვევაში ჩვენთან არის გამორიცხული, იმიტომ რომ ჩვენ აბსოლუტურად საკუთარი ხელწერით ვაკეთებთ ამას და საკუთარი ხედვით. ანუ ყოველგვარი სტანდარტის და რაღაც არსებული კლიშეების, შეიძლება ითქვას, ასე ვთქვათ, დანგრევა არის ჩვენ მუშაობაში. პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ ასეთი სახის და ასეთი სტილის ჯგუფი ქართულ რეალობაში არის ერთადერთი და მინდა განმარტება გავაკეთო აუცილებლად, რომ ბევრს ჩვენი ფილმები ეშლებათ ვიდეო არტში და ეს ვიდეო არტი არ არის, ეს პირდაპირ ცალსახად მინდა განვაცხადო. და ეს არის მინი არტ ფილმები და ესაც არ ესმით ხშირად, ამიტომ მე ახლა უკვე ვიძახი, რომ ეს არის მოკლემეტრაჟიანი არტ ფილმები და ფილმ პოეტრი, ანუ კინოპოეზია. ანუ ჩვენი ლექსები გადატანილი არის ფილმებში ფაქტიურად და ხდება ლექსების მანიფესტირება აი ამ გაცოცხლებული კადრებით. არტისტერიუმზე 2010 წელს, როგორც მოგახსენეთ, 14 ფილმი მონაწილეობდა და ჩვენ იქ დავამყარეთ კულტურული კონტაქტი ყაზახეთიდან არტ დუეტ ზიტაბლთან, რომელიც ასევე ავანგარდულ მინი ფილმებს აკეთებს და ინსტალაციებს. ჩვენი ნამუშევრები ერთ დარბაზში იყო წარმოდგენილი და შემდეგ მოხდა ასეთი კულტურული გაცვლა. პირველად მე გავაკეთე როკ კლუბში ერთობლივი ჩვენება ზიტაბლის 5 ფილმის და სტიგმატის 5 ფილმის და შემდეგ უკვე აი სულ ახლახანს თითქმის ერთი წელი გავიდა და მათ მოახერხეს და ყველაზე ცნობილ ყაზახურ არტ ფესტივალ Art Bat Fest-ზე გაუშვეს ჩვენი დისკი და სამი ფილმი ტრიალებდა იქ დაახლოებით 2 კვირის განმავლობაში, სულ ახლახანს ჩამოგვივიდა ეს ინფორმაცია. გარდა მაგისა, ჯგუფმა გააგზავნა რამოდენიმე თვის უკან თავისი ფილმები საფრანგეთში, შორტ ფილმების ფესტივალზე.
დაამაში დაგვეხმარა ტიუმას სახელობის ფრანგული კულტურის ცენტრი, რომელმაც საფრანგეთის კულტურის ატაშეს რეკომენდაციით და მათი დიპლომატიური პოსტით ჩვენი დისკი პირდაპირ უშუალოდ გააგზავნეს ამ ფესტივალზე. ჯერჯერობით შედეგი იქიდან არაფერი არ ყოფილა, მაგრამ თვითონ ფაქტი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან ჩვენ კომუნიკაციის წირი საშუალებები გვაქვს და ხშირად ვერ ვახერხებთ ჩვენი ნამუშევრების გატანას, თუმცა კი სადაც კი ხელი მიმიწვდება, ყოველთვის ვცდილობ, რომ ჩვენი ფილმები მივაწოდო, უცხოელი კურატორი იქნება ჩამოსული აქ, თუ ვინმე უცხოელი არტისტი და ასე შემდეგ. წინა შემადგენლობაში ჯგუფის იყვნენ აბსოლუტურად სხვა ადამიანები, რომლებმაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი როლი შეიტანეს ამ ჯგუფის ჩამოყალიბებაში, მაგრამ მერე დროთა განმავლობაში ისე მოხდა, რომ ამ ადამიანებმა თავისი გზა ნახეს და ამჟამად მინდა წარგედგინოთ, ესე იგი ჩვენი ჯგუფი, ეს გახლავართ მე, ესე იგი რეჟისორი და ჩამოყალიბებელი გიორგი ბუნდოვანი, ეს გახლავთ ალფრედ კარკლინისი, მანანა დარსალია, მარიკა ჟორჟოლიანი და ელენე ცაგარეიშვილი. დღეს აქ გვაკლია, როგორც უკვე გითხარით, მიხეილ გისტი, ერთ-ერთი წამყვანი ძალა ჯგუფ სტიგმატის. ეხლა მე შეიძლება კიდე მე დაუბრუნდე და რაღაცები ვთქვა, მაგრამ მე მინდა ორი სიტყვით თავის ემოციებზე და თავის როლზე ამ ჯგუფში ილაპარაკოს მარიკა ჟორჟოლიანმა, გთხოვთ. რადგან ესე იგი გიორგი ბუნდოვანმა ისაუბრა თვითონ ჯგუფის ჩამოყალიბების ისტორიაზე, მე ვისაუბრებ იმაზე, თუ რას გადმოცემას ვთილობთ ჩვენ ამ ფილმების საშუალებით. ანუ როგორც აღნიშნა, უკვე ჩვენ უმეტესობა ჯგუფის წევრებისა ვართ პოეტები და რატომ გადავედით პოეზიიდან ასე ვთქვათ ფილმების გაკეთებაში. ანუ ის, რაც ვერ გამოიხატა პოეზიით, ის რისი დესკრიფციაც ვერ მოხდა უკვე სიტყვების საშუალებით, იმისი აღქმა უკვე მოხდა სხეულის საშუალებით. ყოველივე, რაც მიმდინარეობს ურბანულ გარემოში, ასევე ურბანულად აღიქვება თითოეულ მათგანზე, თითოეულ ჩვენთაგანზე, ყოველ განმასახიერებელ წევრზე. და ამისი გადმოცემა ხდება უკვე ჩვენი საკუთარი მეთი. ანუ ჩვენ სხეულზე ისე განვიცდით აღქმულ გარემოს, რომ ამას უკვე ვახდენთ სხეულის საშუალებით გადმოცემის შემთხვევაში. ამისი აღწერა ხდება მოქმედებით. თითოეული მოქმედება უკავშირდება თითოეულ სიტყვას და მისი გამოხატვა უკვე ხდება, ასე ვთქვათ, ჰაერში დაჭერილი წამიერი გაჩერებით. ეს იქნება ფოტო გაჩერება, თუ ეს იქნება ვიდეო გაჩერება, თუ ეს იქნება უკვე მაყურებლის გაჩერება, როდესაც იგი უკვე აღიქვამს ჩვენ ფილმს სხვა თვალით. და ყოველი ეს გაჩერება არის ჩვენი მაყურებლის და ჯგუფის, ასე ვთქვათ, სტოპ კადრი, როგორც ეს ფოტოგრაფიაში აღიქმებოდა. თუმცა ეს მიმდინარეობს და ეს არის მოქმედი პროცესი, რომელიც უკვე შემდეგ გაიშლება ფილმების სახით. ამ ფილმების ქრონომეტრაჟი კი, როგორც უკვე გიორგი ბუნდოვანმა აღნიშნა, მერყეობს 5-დან 20 წუთამდე, ანუ ეს იქამდე მიმდინარეობს, სანამ არ მოხდება ყველაფრის უკვე გადმოცემა და ადაპტირება, ესე ვთქვათ, ფურცლის ფილმის გარემოში. და მისი წაკითხვა უკვე უხდება მაყურებელს, როდესაც იგი ხედავს ჩვენს მინი არტ პოეზიას, ანუ მინი ფილმების პოეზიას. კი, აბსოლუტურად მართალი აღნიშნა მარიკამ. ზუსტად სტოპ კადრებს შეიძლება შევადაროთ აი ეს მომენტალური განწყობებიც, რასაც ჩვენ ვაფიქსირებთ გადაღების პროცესში ადგილზე, როდესაც ვართ მისული. ანუ ყოველი ემოცია წამოსული არტისტისაგან, ყოველი გინდაც აბსოლუტურად განყენებული ემოცია, რომელიც არ უკავშირდება იმ კონკრეტულ ადგილს, ის ტრანსფორმირდება რაღაც გარკულ არტ ქმედებაში, არტ აქტში, რომელიც აბსოლუტურად ადეკვატურად იწერება ამ შემთხვევაში ჩვენს ფილმებში, მომავალ ფილმებში. აქვე მინდა წარგიდგინოთ განსაკუთრებით კიდე ელენე ცაგარეიშვილი, ჩვენი ჯგუფის ახალი წევრი, რომელიც გახლავთ რეჟისორი, ბატონი რეზოის ესაძის კურსდამთავრებული, და ელენე ცაგარეიშვილი დამოუკიდებლად აკეთებს ფილმებს და მისი არაჩვეულებრივი ერთ-ერთი ფილმი ზმანება, რომელიც სტიგმატმა უკვე სამჯერ წარადგინა თავის ფილმებთან ერთად სხვადასხვა სივრცეებში და კიდე მუშაობს ახალ ფილმზე ელენე და ორიოდე სიტყვით თვითონაც მოგახსენებთ თავის თავზეც და მის დამოკიდებულებაზეც ჩვენ ჯგუფთან, გთხოვთ. მე
ამ ჯგუფში უბრალოდ მარტო ვთამაშობ, მაგრამ ვაპირებ გადაღებას, უბრალოდ ჩემ სტილში უნდა გავაკეთო. ჯგუფი სტიგმატი უფრო იმპროვიზაციას აკეთებს და აქ მართლა ხშირად არის, რომ აი ყოველივე მსახიობი ნაწილობრივ რეჟისორიც არის და აი იმ ემოციას, რომელიც აი იქვე იბადება რაღაც მოძრაობით და მიმიკით გადმოსცემს. საერთოდ მე ვფიქრობ, რომ ჯგუფი სტიგმატი თავის ფილმებს აგებს აი ქვეცნობიერ სვლებზე, ცდილობს თითქოს შეაღწიოს ადამიანის ფსიქიკაში, განცდებში, ინსტინქტებში. მე ვხედავ ხშირად სიმარტოვეს და დაუკმაყოფილებას ადამიანის ამ თანამედროვე სამყაროში. მე ხშირად ეს ფილმები მაგონებს ყვირილს, აი მუნკის ცნობილი ნახატიდან მსგავს. თითქოს აი პირველყოფილი ადამიანიდან დაყოლილი აი ეს ყვირილი არის აი თანამედროვე ადამიანის თანამედროვე ადამიანში, თითქოს აი ამ თანამედროვე ცივილიზაციის ნამსხვრევებში, ამ ცივილიზაციის ნაგავში ხედავ აი ამ ადამიანის ყვირილს, თითქოს ამ ადამიანს უნდა განთავისუფლება და აი ამას მე ვხედავ ამ მაგათ ფილმებში. და მე სხვანაირად ვაკეთებ ჩემ ფილმებს, ჩემი სტილიც პირობითია და ექსპერიმენტალური, მაგრამ სხვანაირად მე ყველაფერს ხვეწავ, თვითონ გონებაში ძალიან ბევრს ფიქრობ და ასე ვაკეთებ და ვაპირებ ამათანაც ჩემი ფილმების გაკეთებას. და ჩემი ფილმი ზმანება ვერონაში იყო ნაჩვენები. კი, ეს ამნიშვნელოვანია. კი, ვერონაში იყო გატანილი ეს ფილმი, ეს უკაცრავად თუ დამავიწყდა. რა თქმა უნდა, ჩვენი სტილი აბსოლუტურად განსხვავდება შეიძლება ერთმანეთისგან, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ელენე არის პროფესიონალი არტისტი ბუნებით, რა თქმა უნდა, და ჩვენც უყოლ არტისტები ვართ, ჩვენ ძალიან ბევრი საერთო გადაკვეთის წერტილები გამოვნახეთ და ეს აშკარად უკვე გამოჩნდა ფილმებში, როდესაც მოხდა რეალიზება ელენესი როგორც არტისტის კონკრეტულად აი სტიგმატის ფილმებში, რაც მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან პლასტიური და ძალიან იმპროვიზატორია თვითონაც. რაც შეეხება ბატონ ალფრედ კარკლინის, მინდა გითხრათ, რომ ბატონი ალფრედი გახლავთ, შეიძლება ასე ითქვას, ჩვენი ჯგუფისთვის ერთგვარი სულიერი გურუს როლსაც კი ასრულებს, იმიტომ რომ ბატონი ალფრედი გახლავთ ერთ-ერთი ყველაზე რუსულ ტერმინს ვიხმარდა სტაჟიანი ბუდისტი საქართველოში, რომელსაც ეს აღმოსავლური კულტურა აქვს აბსოლუტურად გასიცხლხორცებული და ამ სფეროში შეიძლება ითქვას, რომ ჭყალებში, მაგრამ მასწავლებლის სტატუსიც კი მიენიჭოს იმ ხრივ, რომ ყველანაირ საკითხებში აღმოსავლური სოფხედველობის თუ სულიერების საკითხებს შეიძლება მისგან ისწავლო ბევრი რამ. ალფრედი ჩაერთო ამ სფეროში აბსოლუტურად სპონტანურად, უბრალოდ მე მას ვუთხარი, რომ მისი ნატურა და მისი ტიპაჟი იყო საინტერესო ჩემი ფილმებისთვის და ძალიან საინტერესო ჩაერთო თავისი ხასიათით. ალფრედი არის ლიტველი წარმოშობით და ზუსტად ეს არაქართული რაღაცა, ეს ტიპაჟი მისი და მისი ხასიათი ტრანსფორმირდა ჩვენ ფილმებში ძალიან ორიგინალურად. იქნებ ორი სიტყვა თქვენს თქვათ, ალფრედ. მე ვცდილობ ახლა აქ რო ჩავერთე ამ სიტუაციებში და ამ გადაღებებში, ვცდილობ აი გადავიყმანო რაღაც, შევიტანო სულიერი რაღაც ბიძგი და აი რაღაც სხვანაირად რაღაც გადაიქმნას და აი ზემოქმედება უფრო კარგი კონდეს მაყურებლებზე და აი ეს განცდები და ხანდახან რაღაცას ურჩევთ აი რაღაც, მაგრამ ჩემი სულიერის გამომდინარე ეს შეიძლება ზედმეტია ჩვენთვის, მაგრამ აი ეს ერთ-ერთი გამოხატვაა ეს ჩემი მოძრაობის და ჩემი ცხოვრების გარეთ, აი ეს ამ საზოგადოებაში რაც ვთილობ ახლა, იმიტომ სამწუხაროდ არ ამღავს ესეთი აუდიტორია და რაღაცა, თორე შეიძლება რაღაც გაუზიარო ხვებს რაღაც სხვა რაღაც საინტერესო მომენტები ამ ცხოვრების და საერთოდ ჩვენი დანიშნულობა და განვითარება ამ სამყაროში.
აი ესეთი მოკლე ორი სიტყვა. კი, და აი მანანა შეიძლება ასევე მანანაზეც ორი სიტყვა ითქვას, რომ მანანა არის უცნაური ადამიანი და საერთოდ უცნაური ფენომენი, იმიტომ რომ ეს არის მეგობარი დიდი ხნის, 10 წელზე მეტია, რაც ჩვენ ესე იგი მეგობრები ვართ და ეს არის ადამიანი, რომელსაც თითქმის არ გააჩნია პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ თითქმის არ გააჩნია არანაირი მიჯაჭვულობები რაღაცა სოციუმზე, რაღაც აი პირობითობებზე, რაზეც მე ვარ პირადად და სხვებიც ალბათ ძალიან მიჯაჭვულები და ესეთი რაღაცებისგან თავისუფალია და ამიტომ ეს მისი თავისუფლება ასევე ძალიან საინტერესოდ გამოიხატება ხოლმე ფილმებში თამაშის დროს. აი ამაზეც ორ სიტყვას თუ იყვი მანანა. ესე ვთქვათ, მე ძალიან ის არ მოხარული ვარ დღევანდელი ჩვენი თავშეყრის შემთხვევით. და როგორ ეს ყველაფერი მოდის ბავშვობიდან ჩემს ცხოვრებაში, ეს ინტერესი, ეს სურვილი გამხტარო, ვიყავი დიადი, პრინციპში ჩაპლინია ძირითადში ჩემს ჩემ დამნაშავე ამაში ეტყობა, იმიტომ რომ ეხა ცოტა არა თემას გადაუხვია, მაგრამ ესე ემოციი უბრალოდ არ შემიძლია, ზოგჯერ ხდება ესე, რომ ვერა კონკრეტებ, ქსურს რაღაც ძალიან საინტერესო თქვა, მაგრამ ვერა კონკრეტებ ამა თუ იმ სიტუაციაში და რაღაც ესე მდგომარეობაში ვიმყოფები, მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ მატერიალიზირდი, აი ამ ჯგუფ გიორგი მატერიალიზირდა თუ არა ჩემს ცხოვრებაში. ფრთაშიასხა ისეთ ოცნებებს, არარეალიზებულ ოცნებებს, ფრუსტრირებულ ესე ვთქვა ოცნებებს და თითოეულ ჩვენთაგანს მისცა საშუალება შეგვებიჯებინა მარადისობაში. და ეს მომენტი ჩემთვის ძალიან ისეთი აქტუალურია. არამარტო ეს მომენტი, ეგ არ არის ყველაზე საინტერესო ურთიერთობაში, მაგრამ მე ვთვლი რომ ესე ნაწილობრივ აი ამ ეგეთი დაკონკრეტება მოხდა იმ რაღაც სურვილებისა თუ რაღაც, ნუ არ ვიცი. ანუ მთელი ცხოვრება შეიძლება ითქვას გიორგის ველოდებოდი და ჯგუფის ესეთ თანა წილხვედრა თუ აი რაღაც ეხლა სხვანაირად არ რაღაც. კი, გასაგებია. კი, აბსოლუტურად მართალია. კი, იმიტომ რომ მე მიმაჩნია, რომ პირიქით, შენ თქვი ახლა ჩემი სიტყვები, პირიქით მეველოდებოდი ამ შემთხვევაში თქვენის ყოველას გამოჩენა ჩემ ცხოვრებაში, წლების განმავლობაში, პირიქით შემიძლია გითხრა, იმიტომ რომ რომ არა თქვენ და რომ არა ბატონი მიხეილი, რომელიც დღეს ვერ გვესწრება, ეს ჯგუფი ვერ შედგებოდა, რა თქმა უნდა და მადლობა მინდა გითხრათ. და მიხეილზეც 2001-2002 წლებში ბატონი მიხეილ გისტი და მე ვაკეთებდით საბავშვო ქალაქ მზიურში სცენაზე ცოცხალ პერფორმანსებს, სერიას ვაკეთებდით პერფორმანსების, რაც მაშინ შუქდებოდა ტელევიზიით, პრესით, გაკეთდა 5-6 ძალიან მნიშვნელოვანი ცოცხალი პერფორმანსი და ერთ-ერთი პერფორმანსი, რომელიც უნდა გამოიყოს აუცილებლად, ეს იყო ბატონი მიხეილ გისტის თვით დაგრძალვა. მან ჩაატარა ასეთი აქტი, გაითხარა საფლავი და დავასაფლავეთ ცოცხლად არტისტი და მოხდა ესეთი მისტიკური დამთხვა, რომ ეს ხდებოდა დღის პირველ ნახევარში და ჩვენ აზია არ ვიყავით. ეს იყო 2001 წლის 11 სექტემბერი და ჩვენ აზია არ ვიყავით, რომ ზუსტად იმ დღეს საღამოთი შტატებში დაიბომბა ეს ცათამბჯენები, შეტევა მოხდა და ესე იგი არტისტები, ასე ვთქვათ, შევეხმიანეთ აი ამ აქტით, აი ამ ტრაგედიას, სადაც იქ 3000-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა და ჩვენ აქ არტისტი დაუკრძალეთ. და ჩვენ ასე ვთქვათ ვაგრძელებთ იმის მერე ბატონ მიშასთან ერთად მუშაობას და აი ამან მოგცა ბიძგი, რომ ჩვენ ეს ჯგუფი შეგვექმნა. ჯგუფი მუშაობს მთლიანად ენთუზიაზმზე. ჯგუფს არ გააჩნია არანაირი დაფინანსება, არანაირი პროდიუსერინგი არ ხდება ჩვენი ჯგუფის და უბრალოდ მე მინდა მივმართო დაინტერესებულ პირებს, ვისაც თანამედროვე ხელოვნება აინტერესებთ, ვისაც არტი აინტერესებთ, ვისაც იმპროვიზირებული არტი აინტერესებს, დაინტერესდეს ამ ჯგუფით, ანუ მე ვითავსებ ამ შემთხვევაში მენეჯერის ფუნქციასაც
და ნახონ ჩვენი ფილმები, მე შემიძლია პირადადაც გადავწე დაინტერესებულ ადამიანებს ეს დისკები და შეაფასონ და იქნებ ვინმე ასე ვთქვათ გადმოხედოს ამ ჯგუფს, რადგანაც ესეთ პირობებში და ესეთ სიტუაციაში, კი ესეთ ხარში ამოგვიდგეს, ესეთ სიტუაციაში ძალიან გართულდება ჯგუფის შემდგომი მუშაობა, რაც ნამდვილად დასანანი იქნება. აი ეს მინდოდა მეთქვა ბოლოს და ძალიან დიდი მადლობა ამ სტუდიას და აზრები ჯეს ჩვენი ჯგუფის აი ამ პრეზენტაციისათვის უღრმესი მადლობა და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ლიბჯეს და ბატონ გიორგი კეკელიძეს. ამ შემთხვევაში რატი ამაღლობელს, რომელმაც წარგვადგინა დღეს ჩვენ.